მოგესალმებით. მოგესალმებით, მე მეგიტ ალახაძე ვარ, გეოგრაფიის მასწავლებელი. 10 კლასელებო გთხოვთ, რომ შემოვერთდით ჩვენს ტელეგაკვეთილს და გავიხსენოთ ჩვენს წინა შეხვედრაზე განხილული საკითხი. ეს გახდათ მსოფლიოს მოსახლეობის აღწარმოების ტიპები და ჩვენ ასევე განსაკუთრებით თვალნათლივ განვიხილეთ, თუ როგორ არის მსოფლიოს რეგიონების მიხედვით მსოფლიოს მოსახლეობა გადანაწილებული, როგორი რეალობა გვაქვს დღეს და რა იქნება სამომავლოდ, როგორი იქნება მომავლის პროგნოზი. გარდა ამისა, განვიხილეთ ის მნიშვნელოვანი მოვლენები და ფაქტორები, ისტორიული მოვლენები და ფაქტორები, რომლებმაც გავლენა მოახდინა მსოფლიო მოსახლეობის რაოდენობის ცვლილებაზე. მე თქვენ ასევე გთხოვეთ დაფიქრებულიყავით ერთი საკითხის ირგვლივ და დავალებად მოგეცით ეს კითხვა და უნდა გეფიქრათ, შეიცვლება თუ არა აღწარმოების ტიპები, ერთი მეორეთი, მეორე მესამეთი და მოდით მე თქვენ ახლა გაგახსენებთ, რომელ აღწარმოების ტიპებზე მაქვს საუბარი კიდევ ერთხელ, რომ დააკავშიროთ თქვენს ნამუშევრებთან. აი სწორედ თქვენ ახლა ეკრანზე დაინახეთ, სწორედ ჩვენს წინა გაკვეთილზე განხილული მსოფლიოს მოსახლეობის აღწარმოების ტიპები, გაფართოებული, მარტივი და შეზღუდული და სწორედ მე გთხოვეთ, რომ გეფიქრათ, შეიძლება თუ არა ერთი შეიცვალოს მეორეთი, მეორე მესამეთი და თუ რა თქმა უნდა თქვენ იბჯელეთ რატომ შეიცვლებოდა, თავისთავად გექნებათ გარკვეული მსჯელობა ჩამოყალიბებული, ან უბრალოდ ნაფიქრი ამ საკითხთან დაკავშირებით. აი სწორედ დღევანდელი ჩვენი ახალი საკითხი არის ერთგვარი უკავშირი იმ თქვენი მსჯელობისა, რაზეც თქვენ იბჯელეთ და იფიქრეთ და დაგეხმარებათ დააფიქრდეთ და დაგეხმარებათ გაანალიზოთ, რამდენად სწორი იყო და რამდენად ადეკვატური იყო თქვენი ფიქრი და მსჯელობა სწორედ აღწარმოების ტიპების ცვლილებებთან დაკავშირებით. დღეს ჩვენ უნდა ვისაუბროთ ისეთ მნიშვნელოვან საკითხზე, როგორიც გახლავთ დემოგრაფიული გადასვლის ფაზები, დემოგრაფიული გადასვლის თეორია, რომელსაც ასევე რა თქმა უნდა თან ერთვის დემოგრაფიული აფეთქება. მოდით ახლა გავიხსენოთ ერთი მნიშვნელოვანი რამ, რომელიც რა თქმა უნდა დაკავშირებულია ისევ მსოფლიო მოსახლეობის ზრდის ტემპთან და თუ ჩვენ ისევ დაუბრუნდებით ჩვენ აღწარმოების ტიპებს, ჩვენ ვთქვით ასეთი რამ, რომ საზოგადოება თავისი სოციალურ-ეკონომიკური განვითარების პერიოდში და საერთოდ საზოგადოების განვითარების ისტორიულ პერიოდში ცვლილებებს განიცდის. ეს ცვლილებები უმეტესად დაკავშირებულია ისეთ პარამეტრებთან, რომელიც აღწარმოების მნიშვნელოვან პარამეტრებს წარმოადგენს. ეს არის შობადობა, რა თქმა უნდა, და ეს არის სიკვდილიანობის მაჩვენებელი. აქედან გამომდინარე, ეს მაჩვენებლები, რა თქმა უნდა, იცვლება და თუ ეს მაჩვენებლები იცვლება, მაშინ მივდივართ იქამდე, რომ აღწარმოების ტიპებიც იცვლება. აღწარმოების ტიპები იმდენად იცვლება, რომ გარკვეულ ისტორიულ პერიოდში, თუ ჩვენ მოსახლეობის ცვლილებების ისევ ისტორიას განვიხილავთ რაოდენობის თვალსაზრისით, ადგილი ჰქონდა კონკრეტული მოსახლეობისათვის და კონკრეტული საზოგადოებისათვის კონკრეტული აღწარმოების ტიპს. ანუ შესაბამისად, კიდევ ერთხელ ვწმუნდებით იმაში, რომ თუ შეიცვლება მნიშვნელოვანი პარამეტრები, რა თქმა უნდა, აღწარმოების ტიპებიც შეიცვლება. აი სწორედ აღწარმოების ტიპების ცვლას ჩვენ ვუწოდებთ დემოგრაფიულ გადასვლას. დემოგრაფიული გადასვლა, რა თქმა უნდა, შედგება ფაზებისგან, სწორედ იმ ეტაპებისგან, როდესაც ხდებოდა აი ამ აღწარმოების ტიპების ცვლა და ვიდრე ვისაუბრებდე უფრო დეტალურად აი ამ ფაზების შესახებ, მე ასევე მინდა ერთი მნიშვნელოვანი რამ გაგახსენოთ, რომელიც დაკავშირებულია მოსახლეობის ძალიან სწრაფ ზრდის პროცესთან. რა თქმა უნდა, ეს დაკავშირებულია დემოგრაფიულ აფეთქებასთან და ჩვენ მომდევნო გაკვეთილზე დემოგრაფიულ აფეთქებას თუ რა შედეგები მოყვა და როგორ უპასუხეს ამაზე სახელმწიფოებმა, აუცილებლად ვისაუბრებთ. მაგრამ დემოგრაფიული გადასვლის ფაზებზე, როდესაც ვსაუბრობთ, აქ აუცილებლად უნდა ვახსენოთ დემოგრაფიული გადასვლის თეორია, რომლის ავტორიც გახლავთ ამერიკელი ფრენკ ნოუთსტაინი, ეს გახლავთ რა თქმა უნდა დემოგრაფი, თუმცა ვიდრე ბატონი ფრენკ ნოუთსტაინი შექმნიდა აი ამ თეორიას, მას წინ უძღოდა ფრანგი ადოლფ ლანდრის, ასევე მეცნიერის და დემოგრაფის დემოგრაფიული რევოლუციის კონცეფცია. სწორედ ეს თეორიას და რა თქმა უნდა მისი წინამორბედი კონცეფციაც ემყარებოდა აი ამ აღწარმოების ტიპების ცვლილებას დროის მიხედვით და აქ კიდევ ერთხელ დიდ ყურადღებას შევაჩერებ პარამეტრებზე, როგორიც არის რა თქმა უნდა შობადობა, სიკვდილიანობა და კიდევ ერთ დავამატებ ფერტილობის კოეფიციენტი. და ფერტილობის კოეფიციენტი გახლავთ დაბადებულთა საშუალო რიცხვი, დაბადებულ ბავშვთა საშუალო რიცხვი ყოველ 1000 ქალზე. რატომ ვახსენე ეს პარამეტრები? მოდით ახლა დაუფიქრდეთ ერთ რამეს. როდესაც მსოფლიოს მოსახლეობის სწრაფი ზრდის ტემპმა, რა თქმა უნდა, თვალსაჩინოდ იჩინა ადგილი მსოფლიოს მოსახლეობაში, შესაბამისად აქ ძალიან დიდი ყურადღება მიექცა აი ამ პარამეტრებს. ამიტომ დემოგრაფიული გადასვლის თეორია და თვითონ დემოგრაფიული გადასვლის ფაზებში სწორედ ჩვენ
ამ მნიშვნელოვან კომბინაციებს უნდა მივაქციოთ ყურადღება. მოდით ახლა ჩვენ შევხედოთ აი ამ საინტერესო გამოსახულებას, რომელიც დაგვეხმარება დემოგრაფიული გადასვლის ფაზების გაანალიზებაში და თითოეული ფაზა განვიხილოთ დეტალურად და გამოვკვეთოთ მნიშვნელოვანი მიმართებები და რა თქმა უნდა ვიმსჯელოთ ამასთან დაკავშირებით. მე ახლა თქვენთვის ეკრანზე სწორედ ამ ძალიან საინტერესო დიაგრამას ვიტყოდი, დიაგრამების ნაზავს წარმოვაჩენ და პირველი შეხედვით რა შეიძლება ვთქვათ მოცემულ გამოსახულებაზე. ჩვენ აქ ვხედავთ მნიშვნელოვან პარამეტრებს და ამ პარამეტრების კომბინაციას. კომბინაცია რა თვალსაზრისით ჩობადობისა და სიკვდილიანობის მაჩვენებლების კომბინაციას და რა თქმა უნდა მას თან მოსდევს შემდგომში ის დემოგრაფიული პროცესები, რომელმაც თავი იჩენა დემოგრაფიული გადასვლის თითოეულ ფაზაში. თქვენი ყურადღება ასევე მინდა მივიქციო ორ პარამეტრზე. ეს არის სიკვდილიანობის მაჩვენებელი და ფერტილობის კოეფიციენტი, რომელიც ასევე რამდენიმე წამის წინ ვახსენეთ თუ რას წარმოადგენს. ნახეთ, რას მივაქციოთ ყურადღება თუ შევხედავთ ერთ რამეს, რომ სიკვდილიანობის რაოდენობის შემცირებაც რომ ყოფილიყო ერთდროულად და რა თქმა უნდა ფერტილობის კოეფიციენტის შემცირებაც ერთდროულად მომხდარიყო, ასეთ შემთხვევაში დიდის ალბათობით თითოეულ ფაზაში, თითოეულ დემოგრაფიულ გადასვლაში მოსახლეობის ზრდის ტემპს ადგილი აღარ ექნებოდა, მოსახლეობა არ შეიცვლებოდა რაოდენობრივად. ამიტომ აქ ნახეთ, რას ენიჭება ყველაზე დიდი მნიშვნელობა, ეს არის დრო. დროში, როდესაც იცვლება თითოეული პარამეტრი. შესაბამისად, თითოეული ფაზა თავისი აი ამ კომბინაციებით არის გამორჩეული. მოდით ახლა მივყვეთ თითოეული ფაზის გარჩევას და შეიძლება ასეც ვთქვათ, რომ ეს არის ერთგვარი მოდელი, რასაც ჩვენ ახლა ვუყურებთ დემოგრაფიული გადასვლის აი ამ ფაზებს, რომელიც გვაძლევს ერთგვარ მიმართულებას, რომ ვუპასუხოთ და განვმარტოთ თუ რატომ იზრდება ასე მოსახლეობა, რატომ იზრდება ასე სწრაფად მოსახლეობა და რა თქმა უნდა რა არის ძირითადი მიზეზები. მოდით დავიწყოთ პირველი ფაზის განხილვით. ჩვენ ახლა მინდა ისევ თქვენი ყურადღება გადავიტანო რა თქმა უნდა დიაგრამაზე. ჩვენ აქ ვხედავთ პირველ ფაზას. პირველ ფაზაში წარმოდგენილია ისეთი მნიშვნელოვანი პარამეტრები, როგორიც გახლავთ ჩობადობის მაჩვენებელი, ვხედავთ მოკვდაობის მაჩვენებელს, ასევე ბუნებრივი მატება და ხედავთ კიდევაც მთლიანი მოსახლეობის რაოდენობა თუ როგორ იზრდება ფაზების მიხედვით და ასევე ვხედავთ ცისფერი ფონით წარმოდგენილს ბუნებრივი მატების ტემპს და მის საერთო მდგომარეობას და მის საერთო ფონს. თუ პირველ ფაზას დავაკურდებით, დავინახავთ, რომ შობადობაც და სიკვდილიანობის მაჩვენებელიც ორივე მაღალია, რომელიც საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში გაგრძელდა აი ეს მდგომარეობა. შესაბამისად, მოსახლეობის ზრდის ტემპი იყო ძალიან ნელი, რაც ასევე ბუნებრივი მატების მაჩვენებელზეც აისახებოდა. ბუნებრივი მატება თავისთავად იყო ასეთ შემთხვევაში სტაბილური, რადგან შობადობის მაჩვენებელიც ძალიან მაღალია ვხედავთ ამ ფაზაში და სიკვდილიანობის მაჩვენებელიც ძალიან მაღალია სწორედ ამ ფაზაში. გარდა ამისა, ასევე თქვენი ყურადღება უნდა მივაქციოს სწორედ პირველივე ფაზაში მოცემულ მოსახლეობის დიაგრამას. რა არის ეს მოსახლეობის დიაგრამა? თქვენ ეს სავარაუდოდ გახსოვთ წინა გეოგრაფიის კურსიდან. მოდით კიდევ ერთხელ რამდენიმე სიტყვით გავიხსენო და ერთ რესურსს გამოვიყენებ, სხვა რესურსს გამოვიყენებ და შემდეგ ისევ დაუბრუნდები ამ დემოგრაფიულ ფაზებს და აი ნახეთ, მე თქვენთვის ეკრანზე გამოვიტან აი ამ რესურსს, სადაც ჩვენ ხედავთ მოსახლეობის სქესობრივ ასაკობრივ დიაგრამებს. რას ნიშნავს სქესობრივ ასაკობრივი დიაგრამა? რისთვის გვჭირდება ჩვენ მოსახლეობის გეოგრაფიაში? ეს არის მოსახლეობის სურათი, ამა თუ იმ ქვეყნის მოსახლეობის სურათი კონკრეტული წლისათვის. და რა ტიპის ინფორმაციას გვაწვდის? გვაწვდის, რა თქმა უნდა, სქესისა და ასაკის მიხედვით გარკვეულ ინფორმაციას, რაოდენობრივი თვალსაზრისით და ჩვენ ასეთ შემთხვევაში ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ პირამიდის, თვითონ სქესობრივ ასაკობრივი პირამიდის. შევხედოთ კიდევ ერთხელ თუ შეიძლება ეკრანზე, რომელიც გამოჩნდება თქვენთვის ეს რესურსი, მის აუცილებლად ფუძეს და შემდეგ რა თქმა უნდა პირამიდის გვერდებს, თუ როგორ არის განფენილი და როგორ არის თითოეული შემდგომი დიაგრამა წარმოდგენილი აი ამ ძირითად სვეტზე. ნახეთ, რას დავინახავთ თუ ამ დიაგრამებს შევხედავთ. დავინახავთ შემდეგს, რომ დიაგრამის ფუძე შედარებით უფრო ვიწროა, ვიდრე შემდგომი საფეხურები დიაგრამის, რაც გვაძლევს იმის საშუალებას ვთქვათ, რომ ამ ქვეყანაში, კერძოდ საქართველოს თუ შევხედავთ, შობადობის მაჩვენებელი
მაჩვენებელი, ანუ შობადობა ზოგადად დაბალია. რაც ასევე მიუთითებს იმაზე, რომ ქვეყანაში მოსახლეობა დიდად არ იმატებს და პირიქით თუ დავაკვირდებით ყოველ მომდევნო საფეხურს განსაკუთრებით პირველი 15 წლიანი საფეხურის შემდეგ მომდევნო დიაგრამის საფეხურებს დავინახავთ, რომ უფრო მეტად განიერია სასაკობრივი ჯგუფის მოსახლეობის რაოდენობა, რაც შეიძლება ვთქვათ, რომ ანუ ქვეყანაში მოსახლეობაში ხანდაზმულ ასაკიანი ადამიანთა წილი უფრო მეტია ვიდრე ახალგაზრდა ადამიანთა წილი. იგივე შეიძლება შევხედოთ შვეიცარიის სქესობრივ ასაკობრივ დიაგრამაზე, თუმცა ასევე მნიშვნელოვანია, რომ ყოველი მომდევნო საფეხური თითქმის იგივე სიგანის არის. ეს ნიშნავს, რომ ასაკობრივი ჯგუფები გადადიან შემდგომ ყოველი ასაკობრივი ჯგუფის შემდეგ ასაკობრივ ჯგუფში გადადის და თვითონ დიაგრამის გვერდების შევიწროება უფრო კენწეროსკენ იწყება, რაც მიანიშნებს, რომ ქვეყანაში სიცოცხლის ხანგრძლივობა უფრო მაღალია და შემდგომ ხანდაზმულ ადამიანებთან უფრო მკვეთრად აღინიშნება, რა თქმა უნდა, თითოეული საფეხურის შემცირება, რაც თავისთავად დაკავშირებულია უკვე სიკვდილიანობის მაჩვენებელთან. აი ამით მინდოდა რომ გაგვეხსენებინა სქესობრივ ასაკობრივი დიაგრამა თუ რა არის და მოდით ახლა გადავიდეთ და დაუბრუნდეთ ისევ ჩვენი დემოგრაფიული გადასვლის ფაზებს და თქვენი ყურადღება მინდა მივიქციო ისევ დაუკვირდით თუ შეიძლება პირველი ფაზის ბოლოში მოცემულ სქესობრივ ასაკობრივ ამ შემთხვევაში მოსახლეობის პირამიდას. რაც ჩანს მოსახლეობის პირამიდაზე, აქ ჩვენ ვხედავთ უკვე მოსახლეობის სურათს კონკრეტული ფაზისათვის და თუ აქ დავაკვირდებით, დავინახავთ, რომ ფუძე ძალიან განიერია და შემდგომ უკვე ძალიან სწრაფად იწყება გვერდების ძალიან სწრაფად ვიწროვდება და კენწეროსკენ ფაქტობრივად ძალიან სწრაფად ხდება მოსახლეობის აი ამ ასაკობრივი ჯგუფების შემცირება. რას გვაძლევს ეს რა ინფორმაციას გვაძლევს ამ ფაზის ეს მოსახლეობის პირამიდა? პირველი ის, რომ შობადობა მაღალია, მაგრამ ასევე მაღალია სწორედ სიკვდილიანობის მაჩვენებელი, ამიტომ ყოველი წინა ასაკობრივი ჯგუფი ვერ გადადის იმავე რაოდენობით მომდევნო საფეხურზე, ანუ ქვეყანაში მაღალია და შესაბამისად ამ ფაზაში ასევე მაღალი იყო ის, რომ სიკვდილიანობისა და შობადობის შედეგად მოსახლეობა სწრაფი ტემპით ვერ იზრდებოდა და ბუნებრივი მატებასაც, რა თქმა უნდა, ადგილი ისეთი ტემპით არ ექნებოდა და ამიტომაც ეს არის ზომიერი მატების ტემპი აი სწორედ ამ ფაზაში. ახლა მოდით გადავიდეთ მეორე ფაზაში დავინახავთ შემდეგ მნიშვნელოვან რამეს, რომ შობადობის მაჩვენებელი ისევ და ისევ მაღალია, მაგრამ იცვლება შემდეგი პარამეტრი, იცვლება სიკვდილიანობის მაჩვენებელი სწრაფად ეცემა, რაც მოდით გავიხსენოთ, რასთან შეიძლება ყოფილიყო დაკავშირებული. ეს არის, რა თქმა უნდა, ჯანდაცვაზე ხელმისაწვდომობა, გამოჯამრთელება ადამიანების სხვადასხვა დაავადებებთან, ბრძოლის გარკვეული ხერხების შემოტანა უკვე მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში და აი ასეთ დროს უკვე ვხედავთ ბუნებრივი მატების ზომიერი ზრდის ტემპს და სწორედ ეს არის ის პერიოდი, როდესაც მსოფლიოს მოსახლეობა თუ ასევე დავაკვირდებით მსოფლიო მოსახლეობის ზრდის ხაზს უფრო სწრაფად იმატებს. აი სწორედ ეს არის ის ფაზა, როდესაც მსოფლიოში ოჯახები, მრავალშვილიანი ოჯახებით გამოირჩევა, გადარჩენილ ბავშვთან ერთად საუბარი მაქვს გადარჩენილ ბავშვზე, იმიტომ რომ უფრო ხშირად იყო რისკის ქვეშ მაღალი სიკვდილიანობა ბავშვების, განსაკუთრებით 5 წლამდე ბავშვების და რა თქმა უნდა, სწორედ აი ამ მედიცინის მიღწევების შედეგად ეს პრობლემა მეტნაკლებად მოგვარდა ამ ფაზაში. თუ დავაკვირდებით შემდეგ ფაზას, ეს უკვე გახლავთ მესამე ფაზა დემოგრაფიული გადასვლის, აქ შემდეგი კომბინაცია გვაქვს ჩვენი პარამეტრების. კერძოდ, შობადობა ეცემა, ანუ აქ ხდება უკვე შობადობის შემცირება და მოკვდაობა უფრო ნელა ეცემა. ახლა ნახეთ რა სიტუაცია გვაქვს. თუ მესამე ფაზის მდგომარეობას შევხედავთ და ისტორიულ წარსულს განვიხილავთ და დავაჯგუფებთ ქვეყნებს განვითარებულ და განვითარებად ქვეყნებად, დავინახავთ, რომ ორივე ჯგუფის ქვეყნება ერთდროულად დაიწყეს ფაზებში, რა თქმა უნდა, შეზღვა. ორივე განვითარებული და განვითარებადი ქვეყნებმაც ერთდროულად გაიარეს პირველი ფაზა, მაგრამ შემდეგ მათი გზები გაიყო. განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, ეს გამოიხატა იმაში, რომ განვითარებულ ქვეყნებს თითქმის ყველა ფაზა აქვს, პირველივე სამი ფაზა განვლილი და უკვე მეოთხე ფაზაში იმყოფება და სწორედ მესამე ფაზაში იწყება შობადობის შემცირება და შობადობის შემცირება სწორედ ასევე დაკავშირებულია ბევრ ძალიან საინტერესო ფაქტორთან, რომელსაც მოგვიანებით ვიტყვი, მაგრამ
აქ წესით უნდა გაგიჩნდეთ ასეთი კითხვა. თუ სიკვდილიანობა დაეცა, ჯანმრთელობა გაუმჯობესდა, ჯანდაცვის მიღწევები გაუმჯობესდა და შობადობა მეტნაკლებად შენარჩუნებულია, მაშინ რატომ არის რომ მოსახლეობის რიცხვი კი იმატებს, მაგრამ თვითონ ბუნებრივი მატების ტემპია შენელებული. ნახეთ, აქ უკვე მივდივართ და თუ დავაკურდებით განსაკუთრებით მესამე ფაზის ბოლო ნაწილებს, რომ აქ უკვე რა თქმა უნდა მიდის შემცირებისკენ. მოდი ასე ვიტყოდი, შენელებისკენ და აი აქ უკვე ჩდება სწორედ ის ფერტილობის კოეფიციენტი, რომ სწორედ ეს არის ის ფაზა და ის ეტაპი, როდესაც ქალების სტატუსი, ქალთა უფლებები, ქალთა სტატუსი ოჯახებში, რა თქმა უნდა, უფრო მეტად მყარდება, ეკონომიკური სტრუქტურები იცვლება და ასეთ დროს უკვე იღებს ოჯახები გადაწყვეტილებას, რამდენი შვილი იყოლიოს და რა თქმა უნდა, ყავთ უფრო ნაკლები შვილი, ვიდრე ყავდათ ადრე. შესაბამისად, ეს ამ სიტუაციას და ამ ცვლილებებს გვაძლევს. რაც შეეხება შემდეგ ფაზას, აქ უკვე თქვენი ყურადღება უნდა მივაქციო იმას, რომ სწორედ როგორც ვახსენე, განვითარებული სამყაროს ქვეყნები სწორედ ამ ფაზაში არიან, განსაკუთრებით ევროპის ქვეყნები, რა თქმა უნდა, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატები, ავსტრალია, ანუ ყველა განვითარებული ქვეყნის ჯგუფის ქვეყნები და აქ დაბალია შობადობაც და მოკვდაობაც, ისევ მინდა რომ დააკურდეთ ეკრანს, ტემპი რა თქმა უნდა ეცემა მოსახლეობის ზრდის, ბუნებრივი მატების ტემპი ეცემა, მაგრამ თვითონ სტაბილურია მოსახლეობის ზრდის ტემპი და სწორედ აი აქ თუ დავაკურდებით ასევე სქესობრივ ასაკობრივ დიაგრამას, აი აქ დავინახავთ სრულიად განსხვავებულ პირამიდას, მოსახლეობის პირამიდას, სადაც ფუძის მსგავსად არის შენარჩუნებული, გაფართოებული ეს დიაგრამის წვეტები ყოველ მომდევნო საფეხურზე და ძალიან მინიმალურად ხდება ცვლილება კენწეროსკენ, ანუ აქ უკვე სწორედ ეს არის რომ მაღალი ეს ცოცხლის ხანგრძლივობა, ძალიან მაღალი ხარისხით რა თქმა უნდა ჯანდაცვა განვითარებულია, ძალიან დაბალია რა თქმა უნდა სიკვდილიანობის მაჩვენებელი, მაგრამ ბუნებრივი მატების თვალსაზრისით ბუნებრივი მატების ტემპი უკვე შენელებულია. და ბოლოს თქვენ ყურადღება მინდა მივიქციო მეხუთე ფაზაზე, ისევ მინდა რომ დააკურდეთ დიაგრამას ეკრანზე და მეხუთე ფაზა არის ისეთი ტენდენციები, სადაც სიკვდილიანობა კი ბატონო დაბალია, მაგრამ მოსახლეობაში შობადობის მაჩვენებელი შეიძლება გაიზარდოს ან შემცირდეს, ან შესაძლოა შემცირდეს. ამის წინასწარ ამაზე ზუსტი პასუხების გაცემა შეუძლებელია, რადგან ჩვენ არ ვიცით სამომავლო პერსპექტივაში რა ბედი ექნება მოსახლეობის რაოდენობას, განსაკუთრებით როგორი იქნება სწორედ ფერტილობის კოეფიციენტი. თუ ოჯახები, ქალები იყოლიებენ, თქვათ, მომავლის თვალსაზრისით, რომ შევხედოთ ორ შვილს და ორ შვილზე ნაკლებს, მაშინ ეს მოსახლეობის რაოდენობის შემცირებისკენ წაგვიყვანს, მაგრამ თუ ორ შვილზე მეტი იქნება ოჯახში ბავშვების რაოდენობა, ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მოსახლეობის რაოდენობა ისევ ნელი ტემპით გაიზრდება. მოკლედ, შევაჯამოთ, მოდით ახლა ჩვენი ეს დემოგრაფიული გადასვლის ფაზები, თითოეული ფაზა, ჩვენ განვიხილეთ თითოეული პარამეტრის კომბინაცია და დასკვნის სახით ერთი რამ შეგვიძლია ვთქვათ, რომ თუ სოფლიო თუნდაც მესამე ფაზის პერიოდში და საერთოდ იყო პერიოდი, როდესაც განიცდიდა ჭარბ მოსახლეობას და ამას საპასუხოდ თავისებური ღონისძიებებით გადაწყვიტეს, რომ რაღაცნაირად ეს პრობლემა გადაეჭრათ, დღეს დიდი ალბათობით დადგება პირიქით მოსახლეობის დემოგრაფიული კრიზისი, ანუ შემცირების პრობლემა, განსაკუთრებით რა თქმა უნდა განვითარებულ ქვეყნებში და თითქმის მთელ მსოფლიოში, თუ მომავლის პერსპექტივით აფრიკას, რა თქმა უნდა, გამოვრიცხავთ აფრიკაში ჯერჯერობით ესეთი ტენდენცია არ შეინიშნება აფრიკის რეგიონის ქვეყნებში. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენ შევაჯამეთ სწორედ აღწარმოების ტიპების ცვლილება რა კავშირშია დემოგრაფიულ გადასვლასთან, რომ სწორედ ეს გახლავთ დემოგრაფიული გადასვლა, განვიხილეთ ფაზები და მოვიყვანეთ მაგალითები, თუ როგორი სიტუაცია განვითარებული და განვითარებადი რეგიონის ქვეყნებში. ახლა კი დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.